მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ Toyota Camry-ს 2013 წლის, 2.5 ძრავი, თუმცა ერთ შემთხვევაში გვაქვს ჰიბრიდი, მეორე შემთხვევაში ჩვეულებრივი შიდაწვის ძრავით. მაშასაც დავიწყოთ. რაც ეხება ამის დიზაინს. Ну, ესე გეტყოდით რა, იმხედავთ, კარებიც კი რა პრაქტიკულად გაიღო. თითქმის 90 გრადუსზე. არ არის აი ეს მანქანა ჩემი ავტომობილი, მე არ უწონს საშინელი ვიზუალი აქვს. რაზგავს წინა მხარე, რაზგავს უკანა მხარე ხო საერთოდ არაპროპორციულია. გვერდიდანაც დიდი არაფერი, კარების ხმა შეხედეთ. მთელი კარი ზანზარებს, რა თქმა უნდა, თხელი თუ ნუკი. აა შენი დამო 2.5 ძრავი, 181 ცხენი ძალა, 250 ნიუტონ მეტრი, 6 ჩქარიანი ავტომატური გადაცემათა კოლოფი. 150-200 კილომეტრი შეუძლია გაიაროს უპრობლემოდ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. Ну, მოკლედ გადავიდეთ უკვე მოძრაობაში და ნახოთ რა იქნება და როგორ. წავედით. ეგი ორი ავტომობილი ყავს და ეხა ხო უნდა გავიგოთ ეს უფრო სწრაფია თუ ეს ჰიბრიდი თუ ჩვეულებრივი ორი და ორივე ერთი და იგივე ძრავითა თუმცა ჰიბრიდი 21 ცხენი ძალაა და ვიღაცა გჭირდება რომ დავსვათ მეორე ავტომობილზე და ვინ შეიძლება აბა დავდგეთ ოღონდ ამაში არა ადგი ცოტა წინგავიდა მარა ვასწრებდ ბოლოს ვასწრებდ გავდივარ აღარ ძალიან დამცხადა პირს გავისვენებ რა უფა უსანდუკოს კაი ლიმონადები აქვს მევასება რა პირველი ჟივე შეგზნებები არის ის რომ ჩვენ ახლა დავიწყეთ პირველი 2.5 არა ჰიბრიდით, ანუ ჩვეულებრივი ძრავით. ეგრევე შეგრძნებები. მაღალზე ზიხარ, ხილვადობა კარგი გაქვს, კომფორტულია, რბილია. ერთადერთი ნაკლი რაც იაპონურ ავტომობილებს და Toyota-საც აქვს არის ის რომ და წინა თაობის კამერაც ჰქონდა, რომ ხმის იზოლაცია დაბალ დონეზე, აი 10 ბალიანი სისტემიდან დაახლოებით 6-იანზე შევაფასებდი ამის ხმის იზოლაციას. მაღალ სიჩქარეზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი, სასწაულად შემოდის ხმა. ერთ-ერთი მინუსი აქ ეგ. დანარჩენი კომფორტში ცუდ გზებზე არის იდეალური. Camry-ს დამახასიათებელი პლუსი არის ის, რომ მაგალითად საჭერზე გვაქვს პლუსი და მინუსი, ანუ ტიპრონიკ რეჟიმი, ასევე სპორტ რეჟიმი, ჰიბრიდს არა აქვს ეს სპორტ რეჟიმი და საჭერზე გადამთველები, ასევე აქვს კრუიზ კონტროლი. რომელიც რეგულირება შეგვიძლია. სალონს რაც შეეხება, აქ ტყავით გვაქვს ჩემ და გასაკვირად, სხვადასხვა ტორბედო შეკეებლი ოღონდ აი მარტო ეს ნაწილი, აი ეს უკვე პლასმასია. წვას რაც შეეხება, რაც ყველაზე მთავარია ამ ავტომობილისთვის. წვა არის, ესე იგი, ტრასაზე 8 ლიტრი, ქალაქში 11 კონდიციონერით, დატვირთული რეჟიმით, გაზი, ტორმუზი, გაყრა, გაჩერება მეორე ეგრევე ჩვენი რეჟიმი, მოკლედ 11.5 ლიტრი არის ამის ჭერი. სხვა მხრივ, სამართავად არის კატასტროფა. აი ისე ქანაობს, აი და რული ისე აი საჭე უბრალოდ და ისე არ აღიქოს, ანუ ნულოვანი წეტილი აქვს აი ესე აქნევ საჭეს და ავტომობილი მიდის სწორად. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე დიდი მინუსი ამ ავტომობილისთვის, იმიტომ რომ დაკიდების სისტემა ჩათვალეთ რა 4-ის და ამის ერთი და იგივეა. თუმცა ეს მეორე მხრივ პლუსი არის იმ მხრივ, რომ ძალიან კომფორტულია. მაღალი დგომა აქვს ავტომობილს, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ქვედა ნაწილი ავტომობილს არ დავდოთ რამე უსწორმასწორობაზე ან ასე შემდეგ, ანუ სუბუქი უგზოობისთვისაც გამოდგება, ძალიან მაღალი დგომა აქვს, ეგრეთ წოდებული პასატკა. Ну, ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, 40-დან ზევით ასაკის მქონე
მამაკაცებისთვის, რა თქმა უნდა, ყველასთან შედარებით არის ძალიან გამძლე და ამაში იგებს. ხო, ნუ აი ახლა მაგალითად ამ ბენზინს რომ ანუ არაჰიბრიდს, არა აქვს მაგალითად სტარტოპის ღილაკი, რომელთაც ქოქავთ, ხა გამოვიღოთ გასაღები მაგალითად. აი ხედავთ როგორი ჩაულებრივი გასაღები აქვს. აქედან გამომდინარე, ესეც არის ერთ-ერთი სხვაობა და განსხვავებული. ხა გადავიდეთ უკვე ჰიბრიდზე და ჰიბრიდზე მოგიყვებით თუ რა ხდება იქ და როგორ ხდება. ну а как сиги я хедаут мეგობრებო ай აქ არის ტყავი და აქით არის უბრალოდ ეს ნაკერი შემდეგ რა ხდება მულტიმედიის სისტემა როგორც ამაში ისევე წინაშე არის საშინელება ანუ ძალიან ჭედავს არც მინდა შევეხო იმიტომ რომ 1 საათი მომდება აი რაც მოუწონს აი ამ ჰიბრიდის არის ის რომ ჯერ გვეხმარება ელექტრო ბატარეები ესე იგი დაბალ ბრუნზე სანამ შედაწვის ზრავი ბოლომდე გააქტიურდება, გვაძლევს დამატებით ნიუტონ მეტრებს და ცხენის ძალებს თავიდან და მეორე უკვე ირთვება ეს ჩვენი 2.5 ზრავი. საბოლოო ჯამში კომბინირებულად ეს აგრეგატი გვაძლევს 200 ცხენის ძალას და დაახლოებით ალბათ 270 ნიუტონ მეტრს, იქ 181 ცხენის ძალა და 250 ნიუტონ მეტრი. ესე იგი საოცარი შეგრძნება, როცა ძალიან დიდ საცობში დგახარ და ავტომობილი არ წავს არაფერს. მოსდა ეს ხომ ცოტა სუდია, მე ვარიატორი ხო კი, აი 140 უკვე. ხო და სხვათა შორის აი უკვე დაიწყო. ემელში მგონია თავი. ქანაობს და გას ქანაობს ზევი თქვევით. მოკლედ მე მგონი გასაგებია, ხო Toyota Camry რა ავტომობილია. ეს უკვე წავს დაახლოებით ჰიბრიდი 6-7 ლიტრს. ნუ ტრასაზე ალბათ ცოტა მეც. ხო ნუ თავის კონკურენტებს ეხა Jetta, Passati მონდეო რითი ჯობია Toyota Camry. იმათ თანამედროვე ტექნოლოგიები აქვს გამოყენებული, ტურბინირებული ძრავი, DSG გადაცემათა კოლოფი, Ford-საც Power Shift-ი აქვს და აქედან გამომდინარე ისინი უფრო არასაიმედო ავტომობილებია ვიდრე ეს. თუმცა ყველა ჩამოთვლილი კონკურენტი მართვადობაში ამ ავტომობილს ჯობია, სამართლოდ უფრო კარგია. მივადგით და რატო უწერ დაუწერეთ ორიანი გამოჩნდა აქ. საჭე მარცხნივ ავტომობილი წინ მიდის. დაგვიანა ჩვენმა, დაგვიანა ძალიან. აბა თუ დავეწევით. ნუ ეხა დაგვიანებულზე არა და სწორად ჩავაჭირე მომენტში, მაგრამ მაინც დაგვიანა გადაცემა და ყოფა. ეს იყო დღევანდელი ჩემი მიმოხილვა მოსაწყენ Toyota Camry-ზე. როცა Toyota Camry-ში ჯდები, უეჭველი ისეთ საქმის გასაკეთებლად მიდიხარ და სიამოვნებას ვერ იღებს. დაახლოებით იგივეა მართვაშიც. დაჯექი წადი, გააკეთე საქმე. არ გიღალატებთ, არ დაქტოვებთ გზაზე. ვერანაირად ვერ გაერთობთ. გადაცემათა კოლოფს ავარიულში არ გადაგიგდებთ. გაგრილების სითხეს არ დაგიღვრით, რადიატორი არ გაგიფუჭდებათ, ეს ხო BMW არ არის. კი ბატონო, ვისაც გინდათ პროფილაქტიკებისგან დასვენება და 7 წნარი ცხოვრება, შეიძინეთ Toyota Camry. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.